ილამში დობისმა გესალმობით ჩვენს მაყურებელსაც მივესალმობით და როგორც ტრადიციულად ვუსურვებ პოზიტიურ კვირას. მინდა გითხრათ რომ ეს კვირა ასევე ჭრელია. თავისი პოზიტივიც აქვს, თავისი პატარ-პატარა სიმძიმეებიც აქვს. არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ჩვენ ამ ეტაპზე ვიმყოფებით ერთი დაბნელების წერტილიდან მეორე დაბნელების წერტილამდე. მეტად ეს არის კორიდორი, როგორც ძალიან ბევრი თერში უკვე ვთქვი და ესე ვთქვათ არამხოლოდ მე ალბათ უძამბო ჩემი კოლეგაც ამ ყველაფერზე საუბრობს ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია. ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, სხვათა შორის, ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში მიდის პროცესების, ესე ვთქვათ, პროცესები აქტიურდება, რაც მათ ცხოვრებას კარდინალურად შეცვლის. თუმცა ჩვენ ახლა გვაქვს ესეთი როგორი ეტაპიცით, ეს გარდამავალი, იმიტომ რომ 20 აპრილს ჰქონდა პირველი წერტილი დაბნელების და აქედან გამომდინარე ის რაც 20 აპრილს რა სურვილების ფორმირებაც მოხდა ან რა პროცესების ჩაშვებაც დაიწყო მაგალითად თუნდაც აბსოლუტურად გაუაზრებლად ზოგიერთი ადამიანის ცხოვრებაში 5 მაისის შათვლით მოხდება ამ სურვილების ესე ვთქვათ კორექცია, მინდა გითხრათ, ანუ სამყარო გაჩვენებს გვინდა ეს ჩვენ მართლა თუ არ გვინდა, ილუზიებს ყვებით თუ არ ყვებით, რა არის შესაძლებელი იმისთვის რომ თამამად და სუფთას ინდისით ვიაროთ ახალი ჩვენი ახალი მომავლისკენ. ამიტომ ვიღაც ცებთან შესაძლოა სას ესე ვთქვათ საჭიროც აღმოჩნდეს წარსულში დაბრუნება და რაღაც წარსულის გეშტალტების ესე ვთქვათ ჩახურვა იმისთვის რომ უკვე 5 მაისს როდესაც ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი წერტილი მომდენო დაბნელების ეს არის უკვე მთვარის დაბნელება მორიელი ზოდიაქოს ნიშანში მოხდეს საბოლო მე ვარ მორიელს ამბობს მორიელს ამბობი ერთად ორია მოიერთა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, მინდა გითხრათ. და შესაბამისად ეს არის ძალიან სერიოზული ტრანსფორმაცია და საბოლოოდ გათავისუფლება, უნდა გადავალაგოთ. ოფი, ესეთი მძიმეა. რა მაგრა მოიგმინა. ლევანი გაგეთქვა ზოგი რა ეგ არ უნდა ჩემს ეგ გავანაცლე ამას ობაში ძალიან კარგად იყო უკვე ასტროლოგიაში რეაქციებს თუ დავაკვირდე და სხვათა შორის აქვე ცოტა წისრებით ვიტყვი რომ რაკიღა ამ ეტაპზე პლანეტა მერკური არის ინტროგრადული და რეტროგრადულ მერკურის პერიოდში ყველანაირი ესეთი ლაფსუსები და კურიოზები ხდება ოღონდ მოდი ბჭყალებში ვიტყვით ყოველთვის არასასიამოვნო კონტექსტში რა თქმა უნდა ყველაზე მეტი სიურპრიზების წინაშე ტყუპები და ქალწულები აღმოჩნდებიან მათ მოუწევთ კიდევ ერთხელ წარსულს ამოვიგმინო აქა ესეთი ჩუმე ყველაფერზე მეტყველი თამაგიეროთ ეს არის საფინალო ეტაპი თქვენს აი ფაქტორ ზღარზე გახარეთ ახალი ცხოვრების ამიტომ უნდა ჩახუროთ ეს თქვენი ძველი ესე წარსულის რაღაც სცენარები მინიმუმ ფსიქოლოგიურად უნდა ესე ვთქვათ გადააფასოთ, გაიაზროთ, გაანალიზოთ და მოიტოვოთ უნდა უკან. და რა თქმა უნდა, ხა ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით უნდა მიყვე აუცილებლად ვერძით ვიწყებთ რა თქმა უნდა, რაკიღა ვერძი ზოდიაქოს პირველი ნიშანია. მიმდინარე კვირა ვერძისთვის მინდა გითხრათ რომ ძირითადად არის საკმაოდ ესეთი კარგი სასიამოვნო, ძალიან ბევრი კარგი მომენტები იქნება თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ბევრი მხარდაჭერა გექნებათ პირველ რიგში. თუ კი თქვენ ხართ საკმარისად თამამი მიმდინარე კვირის მანძილზე, ძალიან ბევრი თქვენი კომპლექსისგან მოახერხებთ გათავისუფლებას და ძალიან ძალიან ბევრი რამის გაანალიზებას მოახერხებთ, რაც რომ გადავთვალოთ ესე ვთქვათ ქრონოლოგიურად 2012-13 წლებში ვერ შეძელით, 2003-4 წლებში ვერ შეძელით, ცოტა შორეულ წარსულში კი გადაგისროლოთ შეიძლება მოკეთ, მაგრამ სცენარები რომელიც ეხა თქვენ ცხოვრებაში შემოდის, ძირითადად ითხოვს უბრალოდ აი მის ანალიზს რა ხდებოდა აი ამ კონკრეტულ პერიოდებში თქვენ ცხოვრებაში და უნდა კარგად დაფიქრდეს და გადაწეროთ უნდა სცენარი და აუცილებლად ვიტყვი რომ 12 ზოდიაქოს ნიშნი დაავადებული ადამიანის გასაგონად ესე ვთქვათ ამ ეტაპზე გაქვთ ნამდვილად კარგი პერიოდი ნებისმიერ თქვენგანს გადაწეროთ წარსულის სცენარები და ეგრეთ წოდებული რიფრეში გააკეთოთ თუნდაც ვერც განსაკუთრებით ეხება კვირის მეორე ნაწილში მიეცით თავს უფლება იყოთ ემოციური უფრო ემოციურად ლაბილური ილაპარაკოთ თქვენ შიშებზე თუნდაც თქვენ სისუსტებზე თქვენ მოგისმენენ აუცილებლად ხარს დაგიჭერენ ნუ ეცდებით ითამაშოთ ესე ვთქვათ ყოვლის შემძლის და აბსოლუტურად გაუტეხელის როლი იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ვერც ძალიან ამაცია საერთოდ უნებით და ძალიან
ძალიან ცოტა რამ ისე შინია. ადამიანები ვართ და არა რობოტები, ამიტომ ვერძებსაც აქვთ თავისი სისუსტეები. რა შეეხებათ კუროს ნიშნით დაავადებულ ადამიანებს, თქვენ შემთხვევაში ენერგეტიკა მატულობს, იმიტომ რომ ზე გადავიდა უკვე კუროს ზოდიაქოს ნიშანში, ამიტომ ეს ძალიან კარგია კუროსთვის და სასწორისთვის. კუროს ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულ ადამიანებს მიმდინარე კვირის მანძილზე ძალიან კარგი შანსები ექნებათ მოაგვარონ აქამდე გართულებული კომუნიკაცია, განსაკუთრებით დედრობითი სქესის წარმომადგენლებთან. შეიძლება იყოს ოჯახის წევრები, იყოს შეიძლება მეუღლე, იყოს შეიძლება დედა, რაღაც პრობლემები შეიძლება გადაიჭრას თუნდაც მასთან ურთიერთობაში. ასევე მიმდინარე კვირის მანძილზე შეიძლება საბოლოოდ მოხდეს მოგვარება ისეთ საკითხების, რომელიც ეხება ბიუროკრატიულ და იურიდიულ ფაქტორებს თქვენ ცხოვრებაში, თუკი თქვენ მაგალითად გაქვთ და ქონდათ უფრო სწორად იურიდიული დავები, ამ ეტაპზე შეიძლება ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ განაახლოთ, მოსინჯოთ, ახლებურად მოსინჯოთ და გამოგივიდეთ. შეიძლება სხვათაშორის რეტროგრადული მერკურის პერიოდში მინდა გითხრათ, რომ ძველი საქმეების ახლებურად გადაჭრისთვის ყველაზე ეფექტური პერიოდია ეს და ახლის დაწყება არ არის მაინცდამაინც რეკომენდებული, თუმცა ძველი და წარსულში დაბრუნება რაღაც პროექტების ნაფტანიდან ამოღება და ხელახლა ეს ახლებურად ეს თქო ჩაფუთვა და გაყიდვაც პრინციპში ძალიან ეფექტურია, მინდა გითხრათ. ტყუპების ნიშნით დაავადებულ ადამიანებს შეხედათ, თქვენი მართველი პლანეტა მერკური ამ ეტაპზე ცოტა დისკომფორტულ მდგომარეობაში იმყოფება, იმიტომ რომ ბრუნავს უკუმავალია, რეტროგრადულია და ნუ რეტროგრადული მერკურის პერიოდში გითხარით, რომ ძალიან ბევრი კურიოზები ხდება, არა მხოლოდ სასიამოვნო, არამედ ცოტა უსიამოვნოს. ამიტომ ტყუპის ნიშნით დაავადებულ ადამიანებს მოუწევთ წარსულში დაბრუნება, ასევე ძალიან ბევრ წარსულის ადამიანთან შეება მოგიწიოთ ასევე შეხვედრა და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ რეტროგრადული მერკურის პერიოდში არა მხოლოდ ტყუპებთან ზოგადად ყოფილების დაბრუნების პერიოდია, თუმცა ესეთი ხუმრობა არსებობს ხანდახან ღმერთი თქვენს ცხოვრებაში აგზავნის ყოფილს, რომ დარწმუნდეთ, ჭკუა მოგემატებს თქო. თქვენ შესაძლებელია ისწავლეთ თუ არა. კი, რა თქმა უნდა, ცოტა უფრო სხვანაირად ზღერს ხოლმე, მაგრამ ხა სატელევიზიო ეთერში არ გავაჟღერე. ამიტომ ტყუპების ნიშნით დაავადებულ ადამიანებს მოუწევთ წარსულში დაბრუნება, ვიღაცასთან შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობები, თუმცა აქ არა ის, რომ აუცილებლად მაინცდამაინც ყოფილს უნდა მიცეთ შანსი. თუ თქვენ შეგიძლიათ ახლებურად დაიწყოთ ძველი ურთიერთობები, მაშინ კი ბატონო, რატომაც მარა, მაგრამ თუ თქვენ დარწმუნებული არ ხართ ამაში და ძველებური გზით გინდათ იარავთ, მაშინ ახალი არაფერი არ დაიწყება, ამიტომ 15 მაისის შემდეგ ყველაფერი დაბრუნდება ისე თავის მდგომარეობაში, არაფერი გამოვა, ამიტომ ჯობია თუ კი რამე შესაძლოა და დარხართ, მაშინ არც არ ღირს ესე ვთქვათ თუნდაც წარსულის ადამიანებს მისცეთ შანსი, მათთან ურთიერთობაში უბრალოდ უნდა მოხდეს დასკვნების გამოტანა და გზის გაგრძელება და შესაძლებლად ეს აუცილებლად გახსოვთ. ასევე ყველაფერი ეს შეეხება ფინანსურ საკითხებს, სადღაც გაიაზრებთ და შეცდომებს უშვებდით, ახლებურად შეხედავთ, თუ თქვენ ხელოვანი ბრძანდებით ძალიან კარგი პერიოდია, იმიტომ რომ მდინარე პერიოდის მანძილზე მერკური კუროს ნიშანში, ეს ვენერას ნიშანია და ამიტომ თუ კი თქვენ თქვით სილამაზეს, თქვენ შეიძლება აბსოლუტურად ახალი და ძალიან საინტერესო პროექტებისკენ გაგიწიოთ გულმა და ეს ყველაფერი ძალიან კარგად შეიძლება გამოვიდეს. ძვირფას კირჩხიბებს რაც შეეხებათ, კირჩხიბი და ლომი მდინარე პერიოდის მანძილზე ცხოვრების ყველაზე კარდინალურ ეტაპებს გადის, ყველაზე კარდინალურ გადაწყვეტილებებს იღებს. თქვენ ცხოვრებაში კირჩხიბების შემთხვევაში მაგალითად მოდის აუცილებლად რაღაცა გარკვეული მოთავაზებები, სადაც მოგიწევთ სითამამე, არ უნდა შეგეშინდეთ, არ უნდა შეგიყვროთ ეჭვებმა, იმიტომ რომ თუ კი თქვენ ეჭვებში ჩავარდებით, საკუთარი თავის წმენეს დაკარგავთ და ძალიან კარგ შანსებსაც გაუშვებთ ალბათ ხელიდან, თუმცა თქვენ შემთხვევაში თავაზებად საჭირო იქნება ჯერჯერობით იყოს რაღაც გარკვეული მოსამზადებელი პროცესები, იმიტომ რომ რეტროგრადული მერკურის პერიოდში უშუალოდ ახალი პროექტის დაწყება, ახალი სამსახურის დაწყება, რომ გითხრათ მაინცდამაინც მომგებიანი არა, თუ ეს არ არის რაღაც ისეთი ტიპის პროექტი, რომელიც 3-6 თვეში ერთხელ უნდა განვაახლოთ ან რაღაც უნდა შევცვალოთ, ამ შემთხვევაში კი ბატონო, ხო არსებობს ესეთი კონტრაქტით მუშაობა მაგათ, სადაც 3-თვიანი, 6-თვიანი რაღაც გადაწყობა ხდება, ასე ვთქვათ, განახლება. ამ შემთხვევაში კი ბატონო, სხვა შემთხვევაში თუ კი თქვენ ცხოვრებაში რაღაც ძველი შემოთავაზებები არ ბრუნდება, მაშინ ჯობია თავი შევიკავოთ ახალი წამოწყების, აი ძველი შემოთავაზებების ახლებური მეთოდებით განხილვა და მათი კიდევ ერთხელ რეანიმირება ფანტასტიკურ შედეგს იძლევა, მინდა გითხრათ. ამიტომ, ნუ შეიძლება ასევე ეს იყოს ძველ სამსახურში დაბრუნება, ან რაღაც ისეთ სფეროში დაბრუნება, რომელსაც თქვენ წლების წინ მაგალითად პერსპექტიულად თვლიდით, მაგრამ რაღაც მიზეზებიდან გამომდინარე თქვენ აქედან ესე ვთქვათ, გზად გადაუხეთ. ლომის ნიშნით დაავადებულ ადამიანებს რაც შეეხება, ასევე მათ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი კარდინალური პერიოდია, ბევრთან ეს სასიყვარულო და პირად ურთიერთობებს შეეხება, თუმცა
ძალიან მნიშვნელოვანი კონფლიქტის, ესე ვთქვათ, კოეფიციენტი დუხს თქვენს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ამ ეტაპზე თქვენი მნათობი და პლანეტა პლუტონი მზე და პლუტონი ერთმანეთს ძალიან ცუდად ურტყამენ, მინდა გითხრათ და შესაბამისად ზოგიერთი ლომის შემთხვევაში ეს იქნება ძალაუფლებისთვის ბრძოლა. თუ თქვენ დედრობით სქესის წარმომადგენელი ხართ, ეს შეიძლება იყოს გარკვეული პირდაპირი ღია ან ირიბი კონფლიქტები მამაკაცებთან, სამწუხაროდ შეიძლება ასევე იყოს ხალხი, ვინც არის დაბადებული ვერძი მორიელის ნიშნით, განსაკუთრებით ერიდეთ ვერძის და მორიელის ნიშნით დაბადებულ ადამიანებთან კონფლიქტებს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ამ კონფლიქტით ვერაფერს ვერ მიიღებთ, უბრალოდ გადაიწობთ ემოციურად და ამ კონფლიქტის ესეთი შლეიფი, მინდა გითხრათ, რომ 2024 წელსაც შეიძლება კიდევ ერთხელ მოტრიალდეს და გაგრძელდეს თქვენ ცხოვრებაში. მინიმუმ ეს ჩაქტოვებთ რაღაც ემოციურ სტრესში და საკუთარი თავის მიმართ წმენაც შეიძლება დაგაკარგინოთ. აქედან გამომდინარე, მით უმეტეს, როდესაც დაბნელების კორიდორში ვიმყოფებით, ყველანაირი ტიპის ნეგატივი, აი სულ პატარა მარცვლის დონეზეც კი რომ ჩაუშვათ, ეს ექვემდებარება იცოდეთ გაბევრებას და არ მხოლოდ გაბევრებას, არამედ საკმაოდ ხანგრძლივადიან პროცესებს მოიტანს თქვენ ცხოვრებაში. თქვენ შეიძლება გეგონოთ, რომ დღეს ვიჩუბე და ხვალ არაფერი, მაგრამ დამიჯერეთ ამ ყველაფერს ძალიან დიდი შლეიფი აქვს, რომელსაც თქვენ ვერ ხედავთ, ვერ აცნობიერებთ. ქალწულები, ქალწულის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს შეხედავთ, მათაც უწევთ წარსულისკენ მობრუნება, მათაც მოუწევთ რაღაც ვალდებულებები ბრუნდება თქვენს ცხოვრებაში, რაღაც ისეთი, რასაც არ მიაქციეთ ყურადღება, რაც ბოლომდე არ გაითვალისწინეთ, სადღაც ესე ვთქვათ, ну შეიძლება ცადეთ თავის დააძურენა, თუნდაც ასევე ბრუნდება თქვენს ცხოვრებაში რაღაცა გარკვეული შფოთვები და შიშები მომავალთან დაკავშირებით, სამსახურთან დაკავშირებით, ოფიციალურ სტრუქტურებთან დაკავშირებით. დროებითია, მინდა გითხრათ, ეს პროცესი, იმიტომ რომ თქვენ ახლა გადიხართ აი ზუსტად იმ რესტარტის პერიოდს, როდესაც უნდა გააცნობიეროთ რა ტიპის შეცდომები იქნა დაშვებული წარსულში და ამ შეცდომების საბოლოო ლიკვიდაციის გზაზე გახართ თქვენი ახალი და მნიშვნელოვნად გაცლებით უფრო თავისუფალი მასშტაბური მომავლისკენ. ამიტომ ну შეგეშინდებათ, მოკლედ მიბრუნდეთ წარსულში, საბოლოოდ გარკვეოთ, საბოლოოდ დაასრულოთ. შეიძლება ვიღაცის ცხოვრებაში ეს იყოს ასევე ურთიერთობები ასაკით უფროს ადამიანებთან, ზემდგომებთან, ჩინით უფროს ადამიანებთან, ასევე მეგობრებთან ურთიერთობაში შეიძლება რაღაც გარკვეული დისონანსი, ეს შეიძლება იყოს თქვენი ძველი, ესე ვთქვათ, ყოფილი მეგობრებიც, რომლებთან ურთიერთობაში თქვენ რაღაც ბოლომდე ვერ დაასრულეთ, ეხლა შეიძლება პრეტენზიები წამოვიდეს ძალიან ბევრი წარსულთან დაკავშირებით, ამიტომ არ შეგეშინდეთ, მიბრუნდეთ უკან. და თვალი გაუსწოროთ თქვენს წარსულს, იმიტომ რომ თუ თქვენ ვერ გაუსწოროთ ახლა თვალს წარსულს, თქვენ მომავალშიც წაიღებთ ძალიან ბევრ არასაჭირო ბარგს, მინდა გითხრათ. და მერკურის მომდენო ფაზაში კიდევ ერთხელ დაგაბრუნებენ უკან, იმიტომ რომ უნდა ისწავლოთ, გაკვეთილი უნდა მიიღოთ საბოლოოდ, რომ დაიხუროს ეს გეშტალტები. რაც შეეხებათ სასწორის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს, პრინციპში კუროს და სასწორს საკმაოდ კარგი კვირა ელოდება, განსაკუთრებით კვირის ბოლო არის ძალიან კარგი სასწორისთვის, იმიტომ რომ აქ უკვე ვენერა, მათი მართველი და იუპიტერი ერთმანეთთან რაღაცა ისეთ კარგ, ასე ვთქვათ, წყვილს შექმნის, ძალიან შექმნის, ამიტომ სასწორებთან მოიმატებს განწყობა, აი კარგი განწყობა, გაუმჯობესებად განწყობა, განცდა, გაჩნდება, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი და გრანდიოზული პერსპექტივები, ბევრთან ეს შეიძლება იყოს რომანტიული ძალიან კარგი ეტაპი კვირის ბოლო, განსაკუთრებით ასევე სასწორის შემთხვევაში შეიძლება იყოს მოკლევადი, მაგრამ ძალიან სასიამოვნო, ну, სადღაც გადაადგილებები, მოგზაურობა ან დაგეგმვა ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფრის, ამიტომ ეს შესანიშნავი კარგი კვირაა პრინციპში, ანუ ვენერას ნიშნებისთვის, კუროსთვის, სასწორისთვის ეს კვირა საკმაოდ ისეთია, ბევრი შესაძლებლობებით. თქვენ ისარგებლებთ ხარდაჭერით, ასევე სასწორებს ეხებათ ქალბატონებისგან, ქალბატონები გიჭერთ მხარს, მათგან მათ სიგზლე დაეყნოთ, მათგან შევარჩევა მიიღოთ, სასიამოვნო ჩება გაგაოცონ კიდეც მდედრობით ის კესის წარმომადგენელმა და მიუხედავად იმისა, რა სქესის ბრძანდებით თქვენ შეიძლება გალბი შემთხვევაში მეგობარმა ქალბატონებმა რაღაც სასიამოვნო და გაგაოცონ შესაძლოა თავისი ზრუნვით, ყურადღებით, საჩუქრებით თუნდაც. ამიტომ ვენერას ნიშნებისთვის ეს კვირა საკმაოდ ისეთის დადებითია. რაც შეეხება ძვირფას მორიელებს, აი აქ ძალიან საინტერესო ამბები ხდება. მორიელს ცოტა რთული კვირა ექნება, ოღონდ აქაც იცით რა არის ძალიან მნიშვნელოვანი ტრანსფორმაცია და მინდა ვთქვა, რომ მე მგონი ერთადერთი ნიშანია ალბათ, როდესაც პროგნოზს ვაკეთებ და არ მეშინია ხოლმე უთხრა, რომ კრიზისი მოდის, იმიტომ რომ მორიელს კრიზისი ძალიან უყვარს და როგორც წესი ძალიან მოწყენილია, როდესაც მის ცხოვრებაში არაფერია
საუმარი. რაღაცა უნდა. აი, რაღაც ჭირდება, სულ დრაივი ჭირდება მოკვეთა და ნუ ქალები განსაკუთრებით ორიერის ნიშნი დაბადებული, ეგრეთ წოდებული დრამა ქვინები არიან, მინე გითხრათ და სადღაც ამით იკვებებიან პრინციპში კიდეც თუ გთვალს გაუსწორებთ სიმართლეს ოღონდ შეიძლება ბევრი არ დამეთახოს და თქოს რომ ჩემი ბრალი არ არის, მაგრამ უყვართ რა ეს დრაივი და რა გააკეთონ. ეს მნიშვნელოვანია ორიერის შემთხვევაში. მიმდინარე კვირის მანძილზე თქვენი მართველი პლანეტა პლუტონი ესე თქვა გაიყინოს უნდა სტაციონარული მდგომარეობა ქვია მას ასტროლოგიაში ეც იმას ნიშნავს რომ სხვადასხვანაირად გამოვლინდება ვიღაცასთან მთელი შეკავებული ბრაზი ერთიან გეიზერად ამოიფქვა ვიღაცის შემთხვევაში შეიძლება ესე თქვა იყოს პირიქითის რომ ჩაიკეტოთ შეიძლება თქვა რაღაც ესე თქვა წარსულის გაანალიზება მიდის პრინციპში თქვენთან და შეიძლება ძალიან ბევრ ტრამვულ ესე თქვა მოგონებებს შეიძლება დაგაჭახოთ ხა სამყარო წარსულიდან შეიძლება ბევრი რამე ამოტივტივდეს ბევრი რამე ისეთი გაიგოთ შეიძლება რაც თქვენთვის არასასიამოვნოა სამაგერო ეს არის ზუსტად ის რომ კვანძის გახსნა გიახლოვდებათ და გათავისუფლება არ დაგვაწეს ხუთში მორიელის ნიშანში არის ეს თუ არის დაბნელება და მორიელები ყველაზე მეტად იქნებიან ვიდრე კი ამ დღეს სეპარაციისკენ წარსულისგან სეპარაცია თან ქალები განსაკუთრებით დედრობით გასწარმომადგენელი ვინც არის თუმცა არც მამაკაცებთან იქნება ნაკლებ ტრანსფორმაციული პერიოდი, თუმცა მათ შემთხვევაში ქალებიც იქნება ეს ყველაფერი ქალბატონების მეშვეობით ან ფინანსური ფაქტორების მეშვეობით. მორიელები კონფლიქტში შედიან ლომებთან და კირჩხიბებთან. ნუ ალბათობა არსებობს ყოველ შემთხვევაში ძალიან მაღალი რისკი არ გირჩევთ ნამდვილად ასეთ კონფლიქტს მით უმეტეს ამ პერიოდში, ამ ეტაპზე. ამიტომ უნდა გაანალიზოთ და ნუ ძალიან კარგი იქნება თუ თქვენ ცოტა შორის მაძიებელ ბუნებას უკან დასწევთ ამ პერიოდის მანძილზე და რაღაცა კონსტრუქციულ ნაბიჯებს გადაგამს და არა მხოლოდ დესტრუქციულად მოქმედებთ, იმიტომ რომ მორიელს არაფრად უღირს ხიდების გადაწვა. ასე ახასიათებს უყვარს ხოლმე უკან დატოვოს ხანძარი და ცეცხლი გაანულოს. თუმცა ეს არ არის შესაფერისი პერიოდი და ამიჯერეთ ამ პერიოდში ეს არ იქნება მომგებიანი. რა შეიძლება ძვირფას შვილდოსნებს? შვილდოსნის ნიშნით დაბადებულ ადამიანთანაც ცოტა თავისებური კვირა იქნება. ერთი ხრივ ეს იქნება შესაძლებლობებით ასე, მეორე ხრივ ეს იქნება სიტუაციები, სადაც დასვამთ კითხვას, სად ვარ აქ მე, ცემენ თუ არა პატივს შესაბამისად. აქ შეიძლება იყოს რაც გარკვეული დაპირისპირებები თქვენსა და ვერძი მორიელის ნიშნით დაბადებულ ადამიანებში, ადამიანებთან უფრო სწორად. ეს შეიძლება იყოს რაღაც ძალაუფლებისთვის ბრძოლას თქვენ შემთხვევაში. ეს შეიძლება უკავშირდებოდეს საერთო ფულს, ბიუჯეტს, კაპიტალს. ასევე შესაძლებელია ეს ადამიანები, ან ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ გამოკვეთილი მე აქვთ. ამ კვირის მანძილზე ცდილობდნენ თქვენზე ირიბათან პირდაპირ ზეწოლას და თქვენ ამას იგრძნობთ, რა თქმა უნდა, თქვენ ეს ძალიან გაგაღიზიანებთ და შესაძლებელია სად ან დათრგუნული იქნებით და დაემორჩილებით, ან შეიძლება წინამპირობა იყოს ღია კონფლიქტის და კონფრონტაციის, ნუ არც ერთი არ არის მინა გითხრათ. მომგებიანი აქ ჯობია რომ მოელაპარაკოთ ამ ადამიანებს, თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ, იყოთ პრინციპულები, თუმცა არა აგრესიულები, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო შესაძლებელი იქნება რაღაცა კონსტრუქციულ დიალოგზე წახვიდეთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაზა არის რაღაც თქვენ წარსულიდან თავისუფლდებით. ვიღაცები შეიძლება ასევე შვილდოსნის ნიშნით დაბადებულები დადგნენ პირისპირ წარსულის ადამიანებთან და სხვა ჯერს ეს შეიძლება იყოს ადამიანები, რომლებსაც თქვენზე წარსულში ძალიან დიდი გავლენა ჰქონდათ. შეიძლება ეს იყოს სექსუალური манипуляция თქვენ მიმართ, მაგალითად ემოციური ზეწოლის სურვილი და ემორჩილებოდი თქვენ შეიძლება ამ ყველაფერს. ამიტომ ამ კვირაში თქვენ დაიწყებთ იმის გაცნობიერებას, რომ რეალურად ეს ადამიანები აღარ ფლობენ თქვენზე გავლენას და დაიწყებთ მიხვდებით, რომ თავისუფლდებით. ეს კარგ ვარიანტი, რაც შეიძლება მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. ასევე თქვენ თავისუფლდებით წარსულის ძალიან ნეგატიური სცენარებისგან, რომელიც შეიძლება უბრალოდ ეხა გამეორება სცენარად ჩაითოს. ქალების შემთხვევაში იქნება ეს განსაკუთრებით კი თქვენ რამე ტრამვული ურთიერთობები გაქონდათ წინა წლებში, შესაძლოა ამ ეტაპზე გაამეორეს ოღონდ სხვა ადამიანის მეშვეობით და მნიშვნელოვანი იქნება რომ მომავალში არ წაიღოთ წარსული, ანუ წარსულის გამოცდილებამ არ გაიძულოთ გაიქცეთ ან დაანგრიოთ თქვენი პერსპექტიული მომავალი. თხის რქებს რაც შეიძლება მიმდინარე კვირის მანძილზე ეს კვირა სათავეშორის როგორც ვენერას ნიშნით დაბადებული ადამიანებს ასევე თხის რქებისთვის საკმაოდ კარგია, ერთადერთი რაც უბრალოდ წამოიწე
მიიწევს წინ ეს იქნება საჭიროებები თქვენი ახლობელი ადამიანის და აუცილებლობა კიდევ რაღაცა ჩიხშესული მოლაპარაკებების განახლების გაგრძელების ახლებური მეთოდის პოვნის იმიტომ რომ მიმდინარე კვირის მანძილზე ძალიან კარგი იქნება რომ რაღაც მოლაპარაკები რომელიც წარსულში ჩიხში შევიდა თქვენ გადადეთ ეს ყველაფერი თაროზე შემოდეთ შეიძლება საქმიანი ურთიერთობებიც იყოს შესაძლებელია ჩამოიღოთ ესე თქვა ამოიღოთ უბრალოდ ნავტალინიდან და ახლებური მეთოდით სადოთ მათი მოგვარება იმიტომ რომ რეალურად ეს ყველაფერი გამოვა თუ კი თქვენ მოინდომებთ თუ კი მით უმეტეს ეს ხება პირად ურთიერთობებს თუ კი მით უმეტეს ეს ხება საფინანსო რაღაც გარკვეულ პროექტებს და მოლაპარაკებს ასევე უძრავ ქონებას. მერწყულის ნიშნი დაბადებულ ადამიანებსაც ასევე უწევთ თვალი გაუსწორონ წარსულის ადამიანებს. მათ ცხოვრებაში ბრუნდება რთული დიალოგები, რომელსაც შესაძლოა თქვენ თავი არიდეთ. ესენი შეიძლება იყვნენ ქალწულის ან ტყუპის ნიშნი დაბადებული ადამიანები, ვისთანაც აუცილებლად მოგიწევთ რომ დაждდეთ, ილაპარაკოთ, გაარკვიოთ და ასეთ შირაქლებას პოზიცია აღარ დაიჭიროთ, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ეს უკვე წამგებიან პოზიციაში აღმოგაჩენთ, ნებისმიერი სურვილი ყოველ შემთხვევაში გაექცეთ სერიოზულ დიალოგს და სახელი დაარქვათ ყველაფერს, იმიტომ რომ ერთწულებს მიმდინარე კვირის მანძილზე აუცილებლად მოუწევთ სახელი დაარქვან ძალიან ბევრ ამის. მათ შორის ძალიან ბევრ ურთიერთობას, ძალიან ბევრ ურთიერთობაში უნდა თქვან რომ მე ეს აღარ მინდა, ან პირიქით ჩემთვის მნიშვნელოვანი ხარ მაგალითად უთხრალ ადამიანს, კონკრეტულ ადამიანს, რომელიც ვერ ხვდება თქვენ გამოკიდებულებას, მის მიმართ სხვა შორის მერწყულებს ახასიათებთ ურთიერთობებს და კუკუმალობანას თამაში უყვართ ხოლმე. ანუ უყვართ ესეთ ფრენზონაში ჩატობონ ესე თქვა ადამიანები, რომლებიც მოსწონთ, იმიტომ რომ ეშინიათ ხშირად ბორკილების და ვალდებულებების. თავისუფლების და კარგის ეშინიათ საერთოდ მერწყულს ყველაზე მეტად ეშინია, მინდა გითხრათ წყვილში შესულის და ოფიციალური ურთიერთობის. თუმცა მიმდინარე კვირის მანძილზე ეს კუკუმალობანას თამაში უკვე ძალიან წამგებიან პოზიციაში შეიძლება აღმოჩნდეთ ამის გამო. ამიტომ მოდი თვალი გაუსწოროთ ასევე რეალობას. და თევზების ნიშნი დაბადებულ ადამიანებს რაც შეიძლება მიმდინარე კვირის მანძილზე რაღაც წვრილმანი ხლაფრთები წაიღებს თქოს ძალიან დიდ ენერგიას კვირის პირველ ნაწილში განსაკუთრებით, ისე რომ ამ ესე ვთქვათ ამ ქაოსში შეიძლება მნიშვნელოვანი გამოგრჩეთ, შეიძლება გამოგრჩეთ ძალიან მნიშვნელოვანი ყურადღების გამოჩენა თქვენი საყვარელი ადამიანის მიმართ. ამიტომ კვირის ბოლოს აუცილებლად იქნება პრეტენზიები, რაღაც პრეტენზიებს წააწყლეთ შეიძლება ძალიან კარგი იქნება თუ კი თქვენ აქ კი არ გაბრაზდებით ან გაიბუტებით, არამედ უბრალოდ კონსტრუქციულად შეხედავთ ამ ყველაფერს და რაღაცა ესე ვთქვათ ემოციურად კი არა, საქმით დაამტკიცებთ, რომ თქვენთვის თქვენი ახლობელი და საყვარელი ადამიანები არ არიან უნიშნელო და რაღაცა ძალიან კონკრეტული ქმედით ნაბიჯებს გადადგამთ და ამით აჩვენებთ მათ, რომ აი შენ ჩემთვის მნიშვნელოვანი ხარ, ეს შეიძლება იყოს ცირაოდენი საჩუქარი, რაღაც მატერიალური ყურადღება, თუნდაც მაგალითად შესაძლოა მათმაგირად რაიმე მოაგვაროთ, ისე რომ მათ ეს არ უთხოვიათ თუნდაც, იმიტომ რომ ეს იქნება არაჩვეულებრივი ჟესტი, ასე თქვა დაზავებისკენ, შერიგებისკენ და 12-ო ზოდიაქოს ნიშანს უნდა აახსოვდეს. თავარი ფაქტი რომ ჩვენ ვართ ახლა დაბნელების კორიდორში, ჩვენ ვბრუნდებით შინ. ან ძალიან საინტერესო ესეთი ტენდენცია არის დაბრუნება სახლში. ესეთი პრინციპია ამ დაბნელების პერიოდში და შესაბამისად, ანუ ფაქტორია პირველი წერტილი ხომ იყოთში, დაიწყო რაღაც მოგზაურობა ახალი ჩვენი მომავლისკენ, ამ ესე ვთქვათ მომავლის მოდელირება, თუმცა ჩვენ ახლა გავდივართ პერიოდს, უნდა დავინახოთ რეალურად რას, აი რა გჭირდება რომ წავიღოთ მომავალში, იმისთვის რომ ასევე დაუბრუნდეთ სახლში, ან დაუბრუნდეთ ჩვენ თავთან გავწერეთ სწორედ მოხდეს სეპარაცია, გაშვება წარსულის. უახლოვდებით 5 მაისს კულმინაციურ მომენტს, როდესაც ბევრი ადამიანის ცხოვრებაში აუცილებელი იქნება წარსულთან სეპარაცია. ვიღაცასთან შეიძლება ეს კინეული იყოს, მაგრამ ყოველთვის გახსოვდეთ, ზედმეტი უნდა გადაიჭრას, უნდა ჩამოქშორდეს იმისთვის, რომ ჩვენმა ორგანიზმმა, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებს, სწორად ფუნქციონება გააგრძელოს, როგორც ქირურგმა უნდა ამოჭროს და ნეკროზებული ადგილი. თუ თქვენს ცხოვრებაში ხდება ეს ტრანსფორმაცია და სეპარაცია და გიწევ წარსულთან განშორება, იცოდეთ რომ წინ არის ახალი დღე, მნიშვნელოვანი ახალი ჰორიზონტები, ამიტომ ყველაფერი არც ისე ცუდად არის ხოლმე ხანდახან როგორც გვეჩვენება. მით უმეტეს დაბნელების კორიდორში ადამიანებს ახასიათებთ განწყობის ცვალებადობა, ცოტა ასეთი პირქუში ფიქრები, თითქოს მომავალს ფლად კარგად ვერ ხედავთ, გვიშინია, არ ვიცით საით მივდივართ, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, მინდა გითხრათ და ხვალინდელი დღის აუცილებლად ყოველთვის გჯეროთ. სოფია, ძალიან დიდი მადლობა. როგორც ყოველთვის ესე იგი, ისე ძალიან დაწვრილებით მოგვიყევით, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ ამ კვირის განმავლობაში, მე პირადად
მივხვდი რომ ასე კი. ჯილდოსნებმა მიაკითხა სასწორებს. ანუ კა, მოდი. ამიტომ ვარ აქ. მოდი არ შემიძლია. იმიტომ რომ გამოგიკეთოთ ხასიათი. თქვენ დაბრუნდით წარსულში და თვალი გაუსწორეთ იმ გრუპები ხაიცით როგორია? ის ლევანი, მეორე შენი მეორე ალტერ ეგო გამოუშვის სცენაზე, ერთმა დაისვენოს და მეორე გამოუშვი. მაგას მე როა კონტროლებდი რა გამიჭის. უნდა ისწავლო მაგის კონტროლი თურმე. კი, იმიტომ რომ ტყუპები ორნი არიან, ხან მეტნიც არიან პრინციპში, მაგრამ ერთი რომ ტირის, მეორე იცინის და ჩვენ ხშირად ამიტომ ვერ ხვდებით ტყუპების რეალურ განწყობას. ხშირად გონია რომ ისინი ძალიან ეს ჩვენ ვერ ხვდებით რა გულში. ძალიან ზუბუქები არიან, მაგრამ კი თვითონს ვერ ხვდები ეს. განდახან. განწყობა იცნობათ ეს დილით ერთ ხასიათზე, შევატყოს მეორე ხასიათს, აღამოს ერთ სხვა ხასიათზე. თუმცა, ნუ ტყუპები რო არიყვენ, ძალიან ბევრი კომუნიკაცია ვერ შედგებოდა ადამიანებს შორის, მინდა გითხრათ, ამიტომ ყველა ზოდიაქოს ნიშნას აქვს თავისი დატვირთვა და იამაყეთ თქვენი ზოდიაქოს ნიშნით, იმიტომ რომ თქვენ უნიკალური ხართ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა სოფია კიდევ ერთხელ და გელოდებით შემდეგ ორ შაბათს, ასევე მოისმენთ ჩვენგან დაწყებული პროგნოზს.